Grazijas maršrutebi. გამარჯობა, დღევანდელი გადაცემის თემაა მიგრაცია და დემოგრაფია. პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი, მიმართულების პროდიუსერი ნათი არველაძე, წამყვანი იამახარაძე, მოგესალმებით. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ხალხმოსახლეობის ფონდის კვლევის მიხედვით 2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობა 28%-ით შემცირდება. შედარებისთვის იმავე კვლევის მიხედვით 2050 წლისთვის სომხეთის მოსახლეობა მცირედით შემცირდება, ხოლო აზერბაიჯანის მოსახლეობა 9 მილიონიდან 11 მილიონამდე გაიზრდება. საქართველოს დემოგრაფიული თვალსაზრისით მსოფლიოს ყველაზე უპერსპექტივო ერები ბისიაში იმყოფებო. ბოლო 20 წელწადში ქვეყნის მოსახლეობა მილიონით შემცირდა. მილიონამდე საქართველოს მოქალაქე კი საზღვარგარეთაა გადახვეწილი. თუ ეკონომიკურად არ მოძლიერდა ოჯახები, თუ არ გადაიჭრა სოციალური პრობლემები, მაშინ არაფერი გვეშველება გადავშენდებით. ამბობს დემოგრაფი, სოციოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ანზორ თოთაძე. დღეს ბატონი ანზორი ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ბატონო ანზორ. ასე რთულადაა ჩვენი საქმე, ბატონო ანზორ. ნიშნავს თუ არა, რომ საქართველოში დემოგრაფიული მდგომარეობა უარესდება, ვიდრე ეს 90-იან წლებში დაიწყო და რა უნდა გაკეთდეს ამ წვავე პრობლემის გადასაჭრელად? როგორ უნდა ჩავართოთ ჩვენ საზოგადოება, როგორ უნდა ჩაერთოს მეცნიერება, ხელისუფლება? თქვენი ხედვა ამ თვალსაზრისით, ვინაიდან ძალიან საშიში კომენტარია თქვენი მხრიდან გაკეთებული. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თქვენ კითხვაზე თუ მართლაც ასე საშიშია, საშიშია ძალიან, ძალიან საშიშია. ფაქტობრივად ეს არის კატასტროფა უკვე. იმიტომ თქვენ ძალიან დაასახელეთ მათ ციფრები. ეს ციფრები ჩვეულებრივია, მაგის განგარიშებას ეს არ არის პრობლემა, რომ გაიანგარიშო. პრინციპში ეს ჩვენი განგარიშებულიც არის, ამერიკაც განგარიშებს, პერსპექტივა შეგურიქნება. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ასეთია, რომ საქართველო 28%-ით შემცირდება. საქართველოს მოსახლეობა 2050-ისთვის სომხეთი პირიქით გაიზრდება 7%-ით, 34% იზრდება აზერბაიჯანი, რაც შეეხება თურქეთს და შუაკავკასიას, ესე თქვენ ადიღე, ოსეთი, ყაბარდო-ბალყარეთი, ჩეჩნეთი, ინგუშეთი, დაღესტანი და ასე შემდეგ. აქაც მოსახლეობა იზრდება 25-30%-ით. და საქართველოს რა დაემო? ამ რეგიონში, არამარტო სამხრეთ კავკასიის, არამარტო მთელ კავკასიის რეგიონში ერედითია საქართველო, რომელიც კატასტროფიულად მცირდება და ვითარებაც არის კატასტროფიული. ეხლა მე იმასაც ვიტყოდი, რომ ერთად თქვენ თქვით, რომ აი 20%-ით შემცირდება და სხვა, უბედურება ის გახლავთ, რომ უკვე ჩვენ ველოდით, რომ ეს უფრო იქით იქნებოდა, მაგრამ პრინციპში როგორ არის, ეცით უკვე ისეთი მივიღეთ ბოლო აღწერამ, რომელიც ჩატარდა 2014 წელს, აღწერეს და სულ ეხლა ხან იყო ამ აღწერის მასალების შედეგები, პრეზენტაცია მისი, გვიჩვენა, რომ გაცილებით უფრო ადრე იქნება დადგება ეს ჩვენთვის, ვიდრე 2050 წელი, ხოლო 2050 წელს თუ კი ასე გაგრძელდა, როგორც ეხლა არის, უკვე ალბათ მაშინ არაფერი აღარ გვეშველება ესე წავა საქმე. იმიტომ რომ მე მაინც იმასაც გეტყვით, რომ საერთოდ მსოფლიოში პარადოქსულიც არის, ერთ ქვეყანაში იმატებს რაღაც საშნელად და ესე საშნელად, რომ ებრძვიან ვასე არ გაიზარდო შემოდება, იმიტომ რომ წარმოების საშუალებები აღარ უზრუნველყოფს იმას, რომ ბავშვების აღზრდას და სხვადასხვა. და მეორე მხრივ, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებში და ასე შემდეგ, აქ შემოდება ძალიან დაეცა. ჯეკედევ ჟაკ შირაკი ამბობდა, საფრანგეთის პრეზიდენტი, რომ თუ მოკლე ხანში საფრანგეთი გაუკაცრიელდებაო, უდაბნო გახდებოდა სხვა. რუსეთის დიდი დემოგრაფები ამბობენ, რომ რუსეთი თუ ასე გაგრძელდა, გაქრება პოლიტიკური რუკიდან და მას შეიერთებს რამდენიმე დიდი მეზობელი სახელმწიფო. აი ასეთ ცუდ მდგომარეობაში ვართ ჩვენ.
ერთი მხრივ ისე დაუბრუნდები საბჭოთა კავშირი ყოფილი აქ ძალიან ცუდი მდგომარეობა საქართველო რუსეთი ცოტა გამოსულდა იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი ღონისძიებები გაატარეს დემოგრაფიული უკრაინა მოლდავეთი ბალტიისპირეთი მაგრამ რო ავიღოთ თქვენ აზერბაიჯანი და შუა აზია აქ საოცარი რა მოხდა ის რომ მოსახლეობა რამდენჯერმე გაიზარდა მიუხედავად იმისა რომ საბჭოთა კავშირის ნგრევის ეს უარყოფითი მხარე ყველა შეეხო ცხოვრების დონის მიხედვით ყველგან გაჭირება იყო ყველგან დაიწია ცხოვრების დონი და ასე შემდეგ. ანუ ჩანს რომ სოციალური პრობლემები პირდაპირ კავშირში არ არის დემოგრაფიული პრობლემები არის როგორ არის ვინაა სომხეთშიც იგივე პრობლემებია სოციალური საქართველოს აზერბაიჯანის ტრადიციები როგორი არის სადაც უნდა გითხრათ რომ ისტორიულად საქართველოში მაგალი შობოდება არასოდეს არ ყოფილა ეს მაგალი როგორც ახლა ჩვენ ვთქვით ტრადიციული გაგებით მაგალი ან მე-19 საუკუნეში რუსეთში ორჯერ უფრო მაგალი იყო შობოდება მაგალითად რუსეთის მართმადებელ ხალხში მე-19 საუკუნის შუა წლებია აი ყოველ ქალს საშუალოდ ყავდა 9 ბავშვი საშუალოდ ეს არის ძალიან მაგალი მაჩვენებელი ისე ერთ შეიძლება ყავდა 4 და 5 მაგრამ სამაგიეროდ მეორეს ყავდა 14 15 16 და ამჟამად ესე იგი 9 იყო მაშინ როგორ როდესაც თითქმის ნახევარი ამ მაჩვენების ნახევარი იყო ეს მაჩვენები ნახევარი იყო რუსეთსა საქართველოში და ასე შემდეგ და აქ მოქმედებსაც მომდა რელიგიის დონე, განათლების დონე და ათასი სხვა ტრადიციები და ასე შემდეგ. ჩვენც ხო გვაქვს ბატონო ანზორ რელიგიური გავლენა, გვაქვს ტრადიციული გავლენა მრავალშვილიან ოჯახებთან მიმართებაში. თუნდაც მართლმოწმე ადამიანები, რომლებიც კი ბატონო, მაგრამ უფრო მაგარი გამოდგა მხრივ ფუნდამენტალური მუსლიმანური რელიგიის განსაკუთრებით, რომ იმიტომ რომ მუსლიმ ქვეყნებში თემ სოფლიოში მაგალია შობადობის დონე ძალიან მაგალია. ვიდრე თქვათ მაგრამ სომხეთი ქრისტიანულია და ხო რა იყო კი სომხეთი მაგრამ იქ ტრადიციულად იქ უფრო მაგარი იყო შაბათობა აი მაგალითად რა იყო საბჭოთა პერიოდში ოჯახური ტრადიცია აა ისეთ არის რა იყო თქვენ საბჭოთა პერიოდის შაბათობის დონე უფრო მაგარი იყო ბევრად სომხეთში ვიდრე ჩვენთან და თვით ჩვენთან ცხოვრობ სომხებშიდაც თუ ბოლო პერიოდს არ მიიღებთ უფრო მაგარი იყო შაბათობის დონე და მოსახლეობის ბუნებრივი მატება ვიდრე ქართველებში და საერთოდ მაგრამ ეს არ არის მარტო დავშათ შაბათობიდან გამომდინარე იმიტომ რომ ეს არის სოციალური პრობლემები ემიგრაციული პროცესები რომელიც პირდაპირ კავშირშია ეკონომიკურ პრობლემებთან რა თქმა უნდა ეხლა მე მაინც მოდი ჩვენ ასე გავაკეთოთ ჩვენ საკმაოდ დრო გვაქვს და ვისაუბროთ ცოტა მაინც ამ დემოგრაფიული მორ ბურგორია საბჭოთა კავშირის ერთისებობა დაშლამ ძალიან ითამაშა როლი აი დემოგრაფიული მაჩვენებლების შემცირებაზე გაწყდა საარსებო სივრცე ჩვენი ერთიან საარსებო სივრცე იყო ჩვენი აქ მომზადებდით იქ მიდიოდა იქ მომოდიოდა აქ კიდე ამატებდით რაღაც მომზადებდით და მე მზაპროდუქცია გამოდიოდა სხვა და როცა ეს უკვე დაიშალა ჩვენ მოვიხდა სხვა საარსებო საშუალებების ძიება ამან საკმაოდ რომ მოითხოვა და მოსახლეობა ჩაორდება გაჭირებაში. ამიტომ მიიყო რომ უკვე 92 წლები და როდესაც საგრძნობად უკვე იგრძნო მოსახლეობამ ეს მოვლენა და სხვა მისი უარყოფითი მხარეები და სხვა 92 წლებიდან უცბად მცირდება შობადობა. და 90000-დან ჩამოდის ეს 60000, 70000 და შემდეგ 46000-დან წკი. ა თეხ სმენელი გველოდება. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობათ. 70 წლებში ხო ესეთი ცოტა ხმამ აღლა ბატონო თუ შეიძლება თქვენი ხმაც დათიშნეს. ცოტა პატარა რო ვიყავი მაშინ იყო ესეთი დადიოდა ხალხში თბილისში შეგეთხმები რომ ვაზვიანას უთქვიაო ნუ სომხეთის პატრიარქს მაშინ რომ ქართველებს რო შეელოთ ნახევარი ბავშვი მას გააჩენენ რა ანუ იძრიკილები არიან თვითგან ადურებისკენ და აი ცოტა ამაზეც მარტო იმის რელიგია მაგრამ ცოტა ეროვნული ნეიტრალიტეტის ამბავიც არის აქ ნაგები. ბატონო, რა მინდა თქვა რომ ასეთი მართლაც დადიოდა ასეთი ხმე ქართულში. რას გულისხმობთ? ნუ იყო დაბალი დონე იყო. შედარებით ნეტავ რაც მაშინ იყო შობადობის დონე ეხლა იყოს.
ეხა საშინელება არის, მაგრამ მალე კატასტროფა არის, მაგრამ მაშინ მაინც დაიწყო შემცირება და აი ამ შემცირებას ესეთი ხმა დადიოდა, მაგრამ დაუბრუნდეთ ჩვენ ისევ წინა პერიოდს და ამჟამად პერიოდს. მოითხრათ, რომ 70-იან წლებში, გასული საუკუნისა 80-იან წლებში 10 წელიწადში, როცა მელაპარაკობ 70-იანი და 80-იან წლებში 10 წელიწადს გულისხმობს 80, 81, 82 და ასე შემდეგ და ასე. სმენელი გვევლინება 850,000 ბავშვი იბედებოდა. დიახ, მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, საბატონოა. გიესალმებით შეესწროს ბატონო აზოს. დიახ. ბატონო აზო, და გულსაცემი იყოს თქვენი ნალაპარაკი. სავსების ფაქტებია და სავსების სამართალია. ესეა ჩვენი მდგომარეობა. მე ასაკიანი კაცი ვარ, 80 წელს უნდა ვყოდე. არც თანამდებობა მაკლდა, კარგი თანასაკავშირო ორგანოების, არც ავტორიტეტი. მაგრამ რასაც მეეხლა ვქედავ ამ 80 წლის განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში სავსებით ბაზარი არც ერთ ქვეყანაში არ ახდება პლანეტაზე. რომელიმე ქვეყანა თუ შეიძლება ვინმე მოიყვანოს ამ 4 პრეზიდენტ გამოსვლაში, რომელიმე პრეზიდენტი თუ პატიოსანი სახელით წავიდა. მარტო აქ ეს დავიწყოთ. დანარჩენი ყველა პრეზიდენტის ხალხი და დამჭერები ყველა ასე თუ ისე განადგურებული და გაქცეულია ქვეყნიდან. სანამ ეს ამბავი არ შეჩერდება, სანამ ჩვენ ერთმანეთს თუ ხშირად გავდივარ რადიოში და ვიტანე, სანამ ჩვენ ერთმანეთს პატის არ ავწევთ, სანამ ერთმანეთს არ გაუგებთ, არ ჩამეხუტებით, აი ესე გაგრძელდება. ეს ვიდა ძალიან კარგად გაიგოს ჩვენმა ხელისუფალმა და ცოტა დაკლები ერთმანეთის პოზიციას სიტყვაზე ჭამას თავი გაარემონ. აი ეს არის და ეს ბიზნესი ჩემს აზრით. მიზეზი ძალიან ბევრი რამ არის, მარტო ახლა სულ ასე ვერ დავაბრალებთ, იმიტომ რომ კონკრეტული მიზეზი ისეთ რა არის, ასე ნოვიტყვით ჩვენ სულ ვახტანგ მეექვსის სამართალში იცი რომ წერია რომ თუ სამართლიანობა თუ არ აღდგაო წინა და თუ რამე ჩაიდინეს თქვა და ის არ დაისაჯა და სხვა, ისევო ბავშვი არ დაიბადება. ვახტანგ მეექვსის ამით იწყებს და მე მოყვება რომ ისე არ იქნება, ეს არ იქნება, ეკონომიკა ვერ განვითარდება, ქვეყნის გაღარიბება დაიწყება სხვა. ამიტომ ჩვენ, მე რა თქმა უნდა, ასე არ უნდა ვიყოთ გადაკიდებული, როგორც არის იყვნენ ისე თქვენ ზვიაზისტები საქართველოს, მაგრამ ის რაც გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ, რაც დღეში ჩააგდო საქართველო, რამდენი დაიღუპა, როგორ ურტყამდნენ ადამიანებს, როგორ შიში იყო და სხვა, არ შეიძლება და ეს კოჰაბიტაცია სხვა, თუ ამაზე არაფერი ფაქტიურად ჯერჯერობით არ გაკეთებულა, თუ ამას არ მიეზღო თავისი წინი, ისე ვერაფერი ვერ იქნება და ისევ ერთ ორომტრიაში ვიქნებით. საჭიროა ის, რაც მათმა ჩაიდინეს, ერისნერს ეს სხვა სამაგიერო ასოფი უნდა აგონა უცხედებოდ, არ შეიძლება ესე დატოვო ჰაერზე ეს გამოგიდება. ამიტომ არის რომ ისაა, ახლა ჩვენ დავუბრუნდეთ დემოგრაფიას. დიახ, როგორ უნდა ზრუნავდეს? დემოგრაფიას დავუბრუნდეთ, მე მაინც მინდა რომ მოდი რადგანაც, ესე იგი მე ვიტყვი უბრალოდ იმას რომ 70-80 წელიწადში 850,000 იბადებოდა, ეს ჩამოვიდა 500,000-ზე. ბუნებრივი მატება იყო 550 წელიწადში 545,000 ჩამოვიდა 53,000-ზე, ადჯერ შემცირდა და ეს ბუნებრივი მატებაც 10 წელიწადში ბუნებრივი მატება. ბუნებრივი მატება 1 წელიწადში იყო საქართველოს 70-75,000 და ახლა 10 წელიწადში 53,000 იყო, ისიც არა იმ რეგიონების ხარჯზე, სადაც ქართველები ცხოვრობდნენ, ესე იგი სხვა რეგიონებში. ყველა ქართულ რეგიონში იყო მოსახლეობის კრება და ასე შემდეგ. ახლა მაინც მოდი ჩვენ ასე ბოლო აღწერის მიხედვით გავაკეთოთ, შედარებები გავაკეთოთ. აი მაგალითად, ბოლო აღწერის მიხედვით სმენელი გვეგონდება, ვიდრე ვიტყვით ბატონო ანზორ, თუ შეიძლება რომ უპასუხოთ. ბატონო. ხო, თქვენ შევასხენით და დიახ, გისმენთ, მოგესალმებით.
მოგესალმებით. სულ ვარ მასპინძელს დიდი მოწიწევი და მოგძალებით. როგორი სავალალო საქმე, როგორი სავალალო საკითხი გაქვს პირდაპირ არ ცრემლები მომდის უკვე რო საქართველო და ქართველი ერი ასე დაკნინებული და გადაგვარების და როგორც თქვენ აღნიშნეთ ახლა ამ სავალალო მდგომარეობაშია. ალბათ ყველაზე მთავარი მიზეზი თქვენ არაერთი აღნიშნეთ და მე გეთანხმებით მაგ საკითხში, მაგრამ მე ვარ ძველი გასული საუკუნი, სადაც აუცილებელი იყო სამი ბავშვი და მეოთხე, მეხუთე, მეექვსესრი იყო ყოველთვის დახმარება და მამაკაცებს, რომელსაც იყო უკვე მომწიფებული და რომელსაც ცოლშვილი უნდა ერჩინათ, იმათ ეს ჰქონდათ ხელფასზე, ეს ჰქონდათ დაქვითე, ყოველთვის უკვითავდნენ ხელფასს, იმიტომ რომ შვილი ყველა მამაკაცზე იყო, თუ არა ქალზე არ იყო ეს აუცილებლად მამაკაცზე უნდა იყოს ყველა ეს ღონიძიება გატარებული, რაც ჩვენ ამ მდგომარეობაში უშვილობის გადასახადი იყო. უშვილობის გადასახადი იყო, რა თქმა უნდა, გადასახადი იყო და ბაღები იყო, სკოლები იყო, უფასო იყო ყველაფერი, სოციალურად სიხარული იყო, ურთიერთპატივცემა იყო და ეხლა თქვენ გენაცვალეთ, ეს რა დღეში ვართ? ყველა უსამართლო ქვეყანაში ვართ, უსამართლო. მადლობა, კიდე ერთი მსმენელია, ბატონო აზოთ. მოგესალმებით. გვიან ჩავერთე სამწუხარო, მოდისუკდი სტუმარი ინარი. ბატონი ანზორ თოთაძე. სასიამოვნოა. ბატონო ანზორ. დემოგრაფი, პროფესორ დი. კი გასაღებ. ხო, თქვენ აღნიშნეთ ბატონო ანზორ, რომ ბუნებრივი მათება კლებულობს არაქართული რეგიონ, ქართული რეგიონების ხარჯზე უფრო, ასე თქვი ციხარ. და არა ქართველებში არა. დიახ. მოდი მაგას ნორალს დავაბრალოთ ხალხოს. ისე ჩვენ თავს დავაბრალოთ, ხო? ხო, დავს ქალბატონ გამოვიდოთ. უსამართლობა ქვეყანაშიო. ხომ არა? თუ არა ქართველი ბრავდებია საქართველოში. ჩვენ რა გვებარდება? კონსტიტუციური პირობები ერთია ყოველთვის, ხო? ერთი დემოგრაფიული ფაქტორი. არა, პირობები არ არის ერთი, ბატონო, არ არის, იმიტომ რომ იქ მრავალი ფაქტორი მოქმედებს. იქ მოქმედებს განათლების დონე, იქ მოქმედებს რელიგიური აღმსარებლობა. ეხლა რუსეთშიდაც იმ რუსეთშიდაც იგივეა. არა, რუსეთში არა, რუსი უფრო მეტად მრავლდება, მაგალია შობადობის დონე ვიდრე რუსებში. ასეა საქართველოში, იმიტომ რომ სხვადასხვა ფაქტორია და ეს ფაქტორები მოქმედებენ და ეს ფაქტორები ახლა კი არა, მოქმედებენ უკვე დიდი ხანია. მსმენელი გველოდება ბატონო აზორ, უნდა ვუპასუხოთ. მოგესალმებით, ვერ დავტოვებთ მსმენელებს პასუხის გარეშე. დიახ. მოგესალმებით. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობათ. ეჭრა სტუმარს უბრალოდ მინდა უთხრა, რომ ამ ხრივ გასაგებია ყველაფერი, მაგრამ აქცია საქმე, რომ ჩვენთან თვითონ წყვილები კი წყვილდებიან, ესე თქვა, ათასობით და შეიძლება 10,000-ობით ჯამში, ეს 2-3 წლის განმავლობაში, მაგრამ აქ უბრალოდ ვერ ინარჩუნებენ გესმის ოჯახს. სანამ ბავშვი დაჩდება, მანამდე ინგრევა ეს ოჯახი, იმიტომ რომ სახელმწიფო რომ გააძლიეროს ეკონომიკა და რაღაცა რომ შეღავათ ნიჩეს ამ წყვილებს, შეინარჩუნებენ მე ოჯახს, როცა შვილი წამოვა, ყველანაირად მე ბრძოლას დაიწყებს. გასაგებია. ანუ ოჯახი გაძლიერდეს. მე ამის ნიადაგზე გამრავლდება ერი. როგორც ასე ცხულდები ჩვენ და ცხულდება ერთი ინგრევა ოჯახი. შვილის გაჩენამდე გესმის? აი ეს მესმის, ბატონო, გასაგებია. ეხლა საერთოდ გაიზარდა და განხორციელები იზრდება. ყველგან და ჩვენთან იზრდება, მაგრამ მე ერთი რამ მინდა, რომ რაც ოცნება მოვიდა ხელისუფლების სათავეში, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. არაფერი არ კეთდებოდა აბსოლუტურად. გაკეთდა, მე მაინც უნდა ჩამოვთავოთ. იმ რეგიონებში, სადაც ძირითადად ცხოვრობენ ქართველები, მესამე ბავშვის დაბადების შემთხვევაში, და ასეთ რეგიონები არის კახეთი, მცხეთა-მთიანეთი, რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი, სამეგრელო ზემო სვანეთი, იმერეთი და გურია. ამ რეგიონებში ყველგან მესამე ბავშვი ყოველთვიურად ეძლევა 150 ლარი, ხოლო მთაში, ეს არის ბარათ, ხოლო მთაში 200 ლარი. შობიარობა, რომელიც იყო მთლიანად ზეფასიანი, მთელი ქვეყნის მასშტაბით გახდა უფასო. შობიარობაში ფულს არ იხდიან. გაიზარდა შვებულება შობიარობის დროს, როგორც იყო 6 თვე, ეხლა არის
იყო 4 თვე, ახლა არის 6 თვე. გაიზარდა ანაზღაურება 600-დან 600 ლარიდან 1000 ლარამდე. და მთელი რიგი სხვა ღონისძიებანი, რომელიც ხელს უწყობს შობადობის ამაღლებას, მაგრამ სასურველი შედეგი გაიზარდა რეალურად, ბატონო. ცოტა გაიზარდა, მაგრამ რეალურად მაინც ვერ მივახცი იმათ, რაც სასურველია. მსმენელი გველოდება, მოგესალმებით. მოგესალმებით. გადაცემა ისეთი აქტუალურია, რომ ძალიან ხშირად უნდა იყოს ამ საკითხზე საუბარი და მსჯელობა, რამდენად გვიშველის, არ ვიცი, მაგრამ მეც მაქვს გარკვეული მოსაზრება. ჯერ ეგ ერთი ძალიან სიფამამე გაჩნდა გოგონებსა და ბიჭებს შორის. იძახიან რომ ეს აი დრო მოიტანა, მაგრამ მაინც მართლმადიდებლური ქვეყანა ვარ და შეიძლება ძალიან ჩამთვალოთ აი პურიტანადან ჩამორჩენილად, მაგრამ აი მაპატე ძალიან რომ გაშეშულა ეს ყველაფერი და გამოვიდა, ამან გარკვეული გავლენა იქონია ალბათ იმ სტრაფაზე, გრძნობებზე. ეს ერთი სტუმართან მაქვს ასეთი შეკითხვა. ეხლა რო არის გაძლიერებული აი ასეთი შემოტევა, რომ აი უნდა ერთსქესიანთა ქორწინება და რო კანონდება ამ ევროპის ზოგიერთელ ქვეყნებში, ესეც ხო მიმართულია იმისათვის, რომ დემოგრაფიული მდგომარეობა შესუსტდეს და გაფუჭდეს. საქართველოს ზუსტად ამისთვის უნდა ჭირდება, რომ ეს არ დააკანონოს. იმიტომ რომ როგორ შეიძლება იქ სადიქნება შობადობა, როცა ქალი და ქალი, კაცი და კაცი, იქ შობადობა არ იქნება. და ეს შემოტევაც არის მაგისი ბრალი. და ამავე დროს უნდა უფრო უნდა იყოს ეს სკოლებში აი ზუსტად ქართული ოჯახი. იმ დროს როცა ქართული ოჯახზე მთელი მსოფლიო კონგრესი იყო, ჩვენთან აქ ჩართული იყო ზუსტად ლგბტ-ს აი გადაცემაში რას ურთქალებს და თანაც მოწოდება არის, რაც შეიძლება მეტი ქალი პოლიტიკაში. ქალი რო პოლიტიკაში წავა, ის ოჯახს დასცილდება, ვეღარ მიაქცეს იმ ყურადღებას. და ეს ჩვენი დედა ბოძი, დედა სამშობლო, რა ყველაფერი ეს დედა. გადიის გაზრდილი ერთი შვილი დემოკრატიულ მდგომარეობას არ შეცვლის. შესაძლებელია იდეოლოგია ჩვენში. კი ბატონო. დროის სწორი განაწილება შეიძლება, მე ვფიქრობ, მაინც ამ მაგრამ ოჯახის ბევრი შეკითხვები იყო და ერთი მაინც მარი უნდა ვთქვა ის. ოჯახის გაძლიერება მნიშვნელოვანია. ოჯახის გაძლიერება ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მე ვთქვი რომ აი რამდენი რამ ჩამოთვალე ეს არაფერი არ იყო, ციგნები უფასოდ არის. რასთავარია ბავშთა ბაღები, არც ერთი ბაღი, ყველა ბაღი იყო ფასიანი იმის ნაციონალების დროს. ეხლა უკეთ ქვერი ქვეყნის მასშტაბით ბაღები გახდა უფასო და სხვა. ეს რა თქმა უნდა თავის, მაგრამ ეს არ არის საჭირო და სხვა. ეხლა მე ერთი იცნობ ვთქვა რომ მაინც როგორ უნდა ვიზრუნოთ ბატონო აზორ. ერთი თუ ძალიან ბევრი შეკითხვები და უცბად ერთი უნდა იცოდეს ჩვენ მაყურებელმა რომ თუ ქალს ეყოლება ორი შვილი ამ შემთხვევაში იგი ანაზღაურებს თავის მშობლებს დედასა და მამას, მაგრამ თუ ყველა ქალს ეყოლება ორი შვილი მთელი საშუალოდ ყველა ქალს ამ შემთხვევაში ასეთი მოსახლეობა შემცირდება და ბოლოს გაქრება, იმიტომ რომ მართალია ქალს ჰყავს ორი შვილი, მაგრამ როცა დაიბადება გოგონა, ყველა გოგონა ვერ მიაღწევს დედის ასაკს. ზოგი არ გათხოვდება, ზოგი უშვილო იქნება, ზოგიერთი გათხოვდება, მაგრამ დაქვრივდება და განქორწინდება, რაც გავლენა სახდენს შობადობის დონეზე და სხვა. და ამიტომ იმისათვის, რომ რამდენიც ვართ მომავალში ვიყოთ იმდენი, ერთხელ უნდა ყავდეს 2.1 ბავშვი. მაგრამ როცა ეს ხალხს აი არა ეს არის ბაკანონი ჩვენამდე, მე ვამბობ რომ აი ასე, ხო რომ თუ როცა ჩვენ გვინდა რომ მოსახლეობა გამრავლდეს, ამ შემთხვევაში სავსებით საკმარისია ერთხელ ყავდეს 3 ბავშვი. 3 ბავშვიანი ოჯახი უნდა იყოს ნორმა. 3 ბავშვი არის ყოველმხრივ კარგი, ჯერეთი რომ ოჯახში ერთი ბავშვი რო იზრდება, მაინც იცით თქვენ ის მე პირველი შვილი საერთოდ ეხლა ყველა კი არა, მაგრამ უფრო ნაკლები ჯანმრთელობის ხრი მოისურვებს უყოველთ და ეს ქართულ და საერთო მსოფლიოს გაბრებშიც დათა ჩანს მესამე ბავშვი ახსოვს ყველებს და სხვა. მოკლედ მსმენელი გავაგზავნე მეც მსმენელი ყველა უნდა მოსულოთ. სამ ბავშვი ოჯახი არის მთავარი. გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს რა არის საინტერესო? კი, ეს ყველაფერი ერთობ სიმბოლურად ჟღერს, როგორც იტყვიან, როგორც
კუს ნაბიჯები ხელისუფლების კეთილდღეობიდან გამომდინარე, რომელმაც ირმის ნახტომით მიაღწია თავისი ცხოვრების გაუმჯობესებას და პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე წოლი წელი მხოლოდ საკუთარ თავზე მოიგო, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ფაქტები არსებობს. ოჯახის დღესთან დაკავშირებით მარიში, როდესაც ხელისუფლების ყველა წარმომადგენელს ჰქონდა მოსაწვევი პატრიარქის, რომელიც გაიმართა ფილარმონიაში, მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტი მივიდა. Და საქმე ეცით რაშია, რომ სად მივიდა პრეზიდენტი? სად მივიდა და ფილარმონიაში, რომელიც ტარდებოდა ამერიკის ეგიდით, რამე თუ ამერიკაშიც არსებობს ოჯახის დაცვის დღე. კი, ვიცით, ახლა ეს გვიგრო, ახლა რო ჩატარდა რა იმას. როგორც დედის. ერთი წუთით, მე კიდე ესეთი კითხვა მაქვს. ოჯახის საქართველოში ოჯახების რაოდენობის გაზდა, ან ოჯახებში შვილადობის გაზდა, რატო უნდა დაინტერესებდეს იმ ჩარჩ პოლიტიკოსებს და ბიზნესმენებს, რომლებსაც ამის გამო მოუწიეთ გაძლიერებით უფრო მეტი გადახდა ამ მოსახლეობის შენახვისათვის? ჩვენ არა ვართ ევროსოციალურ დემოკრატიულ სახელმწიფოში, არა, იმიტომ რომ მართ ფაბრიკა მუშაობს, არც ქარხანა მუშაობს და ეს მოსახლეობის ჭარბი რაოდენობა საერთოდ შემაწუხებელი არის ჩვენი ჩარჩი პოლიტიკოსების და ბიზნესმენებისთვის ფაქტებიდან გამომდინარე და თქვენ როგორ გონიათ ახლა მაღალმთიან რაიონებში ბუჩქებზე უნდა ჩამოკიდონ ის 200-200 ლარიან დახმარება, სადაც 2 და 3 კომლია და იქ მართლა სადაც 10 და 20 კომლია და დაჩენილი და დაჟე 50-ის, ისინი კითხვის ნიშნეს გვანან, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი უნდა გადაიხადონ და ეს ყველაფერი ტრაფარეტობა როდის უნდა მოიშონოს ჩვენმა ხელისუფლებამ? წინა ხელისუფლებას უნდა შევედაროთ და შევეჯიბროთ იმ ტრაფარეტულ როგორ ფასადურ რეკლამაში, რომ აი ჩვენ რაღაცა გავაკეთეთ. კუს ნაბიჯებით ხელისუფლება იმის ნახტომით იყეს. ესა დაიცად მეგობრო, რას ქვია კუს ნაბიჯებით? აბსოლუტურად არაფერი არ კეთდებოდა, აბსოლუტურად ყველაფერი გაუქმეს შობადობის გაზრისათვის და შობადობის დახმარებისათვის. რა ქნათ ახლა მეტი? მიმწირ ბიუჯეტს რაც დაგვიტოვა ჩვენ იმას მეტი საშუალება არ აქვს და მე ჩამოგითვალეთ თქვენ მესამე შვილზე ჩამოგითვალეთ. ჩამოგითვალეთ რომ შობიერობა მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს 200 მილიონამდე ავიდა ეს ბიუჯეტი. ჩვენი ბიუჯეტი ამერიკის ბიუჯეტი კი არ არის. მე გეკითხები რომ მიუხედავად ამისა მაინც ამას ვაკეთებ მე კიდე. თუ კაც არ უნდა ზღვის ნაპირზე ქვიშას ვერ დაინახავს. და არ შეიძლება ჩარჩი პოლიტიკოსები და ჩარჩი მითუმეტეს თუ გიბძანდებით ჩარჩი პოლიტიკოსები და ჩარჩი ბიზნესმენები და სხვა ჩარჩი ბიზნესმენები კი არა, ახლა შესანიშნავი კონგრესი იყო ოჯახის საკითხებზე სადაც ჩამოვიდნენ ამერიკიდან და სხვა და ქართველმა ხალხმა მიიღო ეს კონგრესი ძალიან მაღალ დონეზე და უთანაგრძნო იმ იდეებს რომელიც გაჟღერდა ამ კონგრესზე. Тех батано анзор, майнц моди დაუბრუნდეთ კონკრეტულად ჩვენს თემას. მიგრაციული პროცესები გვაინტერესებს ამ შემთხვევაში. მიგრაციული პროცესები და განსაკუთრებით იქ წასული ოჯახები და დარჩენილი ოჯახები, ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი ყავს, რომლებიც და ახალგაზრდები მათ შორის, თქვენ ვიდრე ჩვენ გადაცემას დავიწყებთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ გარკვეული სტატისტიკა გაქვთ ამასთან დაკავშირებით, რომ 95% ახალ გაზრდების განწყობილია რომ არ დაბრუნდეს სამშობლოში. აი თქვენი წავიდეს და მისი განწყობებიც არის ის რომ ერთი რამ არ იქნება მათთვის სასურველი. ესე იგი, კარგია ხალხი, მაგაზი არ არის რომ აი ძალიან ცუდი მდგომარეობა და კიდევაც უნდა ვიმუშაოთ. მათ უჩვენი გასაკვირი არის იცით რომ ქართველი კაცი ყოველთვის ცხოვრობდა თავის მიწაზე. რუსეთის იმპერიაში როცა იყო აღწერები და სხვა თითქმის 99% რუსეთის იმპერიაში არსებული ქართველებისა ცხოვრობდა საქართველოში. ეხლა მაგრამ აი თანამედროვე ერთი წუთით ეხლა 70-იან წლებში 80-იან წლებში მთელი ქართველობის საბჭოთა კავშირის ქართველები იყო 98% საქართველოს ცხოვრობდა. ეს იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სხვასთან, მაგრამ მერმე უცბად წავიდა დაიწყო ეს წასვლა, რომელიც ვერაფერმა აღარ შეაკავა. ეხლა მე მინდა გეთქვენ გასწორეთ ამის გამოა ის რომ სოფლის მოსახლეობა სულ რაღაც 10-12 წელიწადში 500,000-ით შემცირდა. ეს არის საშინელება და ყველა რეგიონი შემცირდა ძალიან. მაგალითად დავიღოთ ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი, ეს არის იმერეთი. იმერეთში ცხოვრობდა 700,000 კაცი 2002 წელს, ახლა ცხოვრობს 533,000 კაცი. შემცირდა 165,000 კაცი შემცირდა იმერეთის მოსახლეობა 10 წელიწადში სულ რაღაც. თუ ასე გაგრძელდა 2-3 წელიწადში იმერეთი აღარ იქნება. ასე მდგომარეობაში სამეგრელო ასეთები გურია. რაღაფერი თქვათ რა ჭაეჭხო ქვემოს ვარეცი სადაც ცხოვრობდა და რა ჭაეჭხო ქვემოს ვარეცი ცხოვრობდა 1970-ში ცხოვრობდა 10,000-ზე მეტი 2002 წელს ცხოვრობდა 51,000 ეხლა ცხოვრობს 32,000 32,000 ნიშნავს ფაქტიურად უკვე დაცარიელებული რა ჭაეჭხო მინდა სხვა
აი ასეთი ძალიან ძიმე მდგომარეობა. ახლა რა შეიძლება წასვლას? წასვლა იცით, მე ძალიან არ მეგონა თუ ასე დაიწყებოდა. ნატო ჩადუნელი, ჩვენი თანამემამულე გვერდთვე, ბატონო ანზორ ჰოლანდიიდან, რომელიც ბრძანდება ასევე ქართული სათვისტომოს წარმომადგენელი ჰოლანდიაში და კაპიტონმა ნატომ ძალიან კარგად იცის თუ რა ხდება ამ ხრივ ჰოლანდიაში, როგორ ცხოვრობენ ქართული ოჯახები და რამდენი ბავშვი იზრდება ჰოლანდიაში. მოგესალმებით, კაპიტონო ნატო. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმები სრულიად საქართველოს და მოვიკითხავ ყველა საქედან. თქვენ ოჯახთან ერთად ცხოვრობთ ჰოლანდიაში? დიახ, ოჯახთან ერთად. რამდენი შვილი მყავთ? მე ორი შვილი მყავს, იმიტომ რომ აღარ მქონდა სრული მეტი ბყოლო და მარა ბევრ ქართველს საკმაოდ 3-4 შვილი ყავს, აქ ზოგს 5 წყავს და მარიამ რაღაცშვილიანი ოჯახი. თუ აპირებენ დაბრუნებას ეს? სამწუხაროდ თუ საუბედუროდ თუ გულახდილად, გულახდილად თუ გულახდილად ვამბობ, არავის არ აქვს სურვილი უკან დაბრუნების ხევანდელი პრობლემების გამო საქართველოში. ერთი პერიოდი ზოგიერთი ადამიანი ფიქრობდა, ჩამოსახლდა კიდევაც რამდენიმე ოჯახი, მაგრამ ისევ დატოვეს უკან საქართველოს და დაბრუნდნენ უკან. არის კატასტროფული მდგომარეობა საქართველოს. ჩემზე კარგად თქვენ იცით ეს. აქ სხვა პირობებია, თქვათ, ერთ შვილზე მინიმუმ თუ ყავს თვეში იღებს სახელმწიფოსგან 300 ევროს. თუ ორი ესე იგი, ერთი წუთიზე, კაპიტანო, ესა ნინო არა? დიახ, ნატო. კაპიტანო ნატო. ესე იგი, ერთ შვილზე არის ფულადი დახმარება. ფულადი დახმარება, არის უფასო სკოლები, არის ძალიან ბევრი, მაგალითად ბავშვმა აუცილებლობას მოითხოვს, აქ ყველა ბავშვმა არასრულწლოვანმა იაროს ცურვაზე, ეს შედის სკოლაში, ესეც არის უფასო. პირველ შვილზე რამდენია დახმარება? 300 ევრო ბატონო. ყველა ბავშვზე არ აქვს, პირველია მესამეა თუ მეორე. 300 ევრო ოფიციო. და თუ ეს დახმარება არის ერთჯერადი? ერთი თვეში. არა, ყოველთვიური. სანამ გახდება ბავშვი 18 წლის. აჰა. და ამის გარდა კიდევ თუ ყავს მეტი შვილი, ვთქვათ, ყავს 4 შვილი, 5 შვილი და მეტი შვილი, აქ უკვე ძალიან ბევრი შეღავათები კეთდება. ბავშვები რო იზრდებიან, სხვადასხვა წრეებზე უნდა ციარული, ზოგ სიმღერაზე უნდა, ზოგ მუსიკაზე, ახლა სიმღერა და მუსიკა და ცეკვა და ესეთი რაღაცები შესაბამისად ფასიანია. მაგრამ ამასაც იხდის სახელმწიფო, იმიტომ რომ მის მშობელს ყავს მეტი შვილი, იხდის აგრეთვე ბაღის ფულს, ბაღი, საბავშვო ბაღი არის ძალიან ძვირი აქვს. აქ და თითქმის დღე გამოდის 70 ევრო, მაგრამ თუ ხარ სოციალურად დაუცველი, ან თუ არა ხარ სოციალურად დაუცველი და მუშაობ და ყავს ცოტა მეტი შვილი, ამასაც ან სამსახური გიხდის, ან სახელმწიფო გიხდის. ამ ხრივ ევროპაში ეს პირდაპირ ჰოლანდიაში. კაპიტანო ნატო, თუ ერთი დღე ღირს 70 ევრო, ფაქტიურად 300 ევროს, რომელსაც ისინი იღებენ ყოველთვიურად, ეს ყოფილა სულ 4-5 დღისა. არავითარ შე, ხო და მაგას ვიძახი, ამ თანხას გიხდის სახელმწიფო. იმიტომ რომ ეს არის ბავშვის ფული, 300 ევრო, ძალიან ბევრი მშობელი უგროვენ. ძალიან ბევრი მშობელი. მაგრამ ბახში თქვენ იხდით 70 ევროს დღეში. მე პირადად არ ვიხდი, იმიტომ რომ ჩემი შვილები დიდები არიან, მაგრამ როცა იყო არასრულწლოვანი, თქვა მე არ ვიხდი, თუ ხარ სოციალურად დაუცველი, სიტყვაზე არ მუშაობ, ამას გულისხმობ. კი, ბატონო, თუ არა და იხდის. თუ არა, თუ მუშაობ, გიხდი სამსახური ამას. ა სამსახური. ისე რომ სამსახური გიხდის. ბავშვს უხდის უამრავი სუბსიდია. არა, ბავშვს უხდის სამსახური ამ 70 ევროს? თუ მე მუშაობ. დიახ. მუშაობ და ვარ ნორმალ მუშაობ და სამსახური მყავს და მყავს პატარა შვილი, რომელიც აქ ძიძები და მომლელები იშვიათად არიან, არ არის ესეთი რაღაცა, ამიტომ ერთი თვიდან ბავშვი დაყავს სეკრეტული შეფოლება პატარა არის და შეგიძლიათ ერთი თვიდან ბავშვი მიიყვანოთ საბავშვო ბაღში, სპეციალური ბაღები არსებობს, ამას გიხდის სამსახური. სადაც მუშაობთ. აგრეთვე კიდე მაგრამ ძნელი ხომ არ არის? ხანდახან სამსახური ხო არ ამბობს უარსო, ქართულ ხათ 2-3 ბავშვი ყავს. პატარა ბავშვი სკოლის ასაკისა, ხო შეიძლება რომ არ მიიღოს? გიხდით სახელმწიფო, თუ არა გაქვთ სამსახური. ამ ყველაფერში საკმაოდ კარგად გიდგათ სახელმწიფო. ეს ჰოლანდიაში და თუ არის ბელგია, საფრანგეთი, გერმანია, იქ დახმარება მეტია. იმაში გერმანიაში 900 ევრო არის თითო ბავშვზე დახმარება, თვეში წარმოიდგინეთ. და საფრანგეთში კიდე თუ ყავს სამშვილზე მეტი, თავისუფლდები წყლისგან და ყველანაირი გადასახადებისგან.
აი ამ ხელა შეიძლება კანდიდატო საინტერესოა ქართულ ოჯახებზე ვრცელდება ეს დახმარებები? რა თქმა უნდა, როგორ არ ვრცელდება თუ არა, მე სტატუს არ აქვს მნიშვნელობა, არალეგალურად ცხოვრობ, ბარათი გაქცხოვრების თუ მოგდია? რა თქმა უნდა, იმას აქვს თავშესაფრის მოთხოვნა და როცა გაქვს თავშესაფრის მოთხოვნა, ამ შემთხვევაში ამ ქვეყანაში საერთოდ არაფერს არ იხდი, ყველაფერს გიხდი სახელმწიფო, უბრალოდ ცხოვრობ იქ და აქეთ გიხდიან საჭმლის ფულს და სამედიცინო ფულს და ყველაფრის ფულს. და ხალხი შესაბამისად რა ხან ხარ? გაბანადო, კარგი, მაგას აღარ გვინდა, თუ არა შეიძლება სოხოლე წამოვიდეს მადეთ. არავინ არ უნდა წამ იქით რა შეესახმე საქმეს ეს არის რომ ეს ადვილად არ ხდება ყველაფერი. იმიტომ რომ ქვეყანას იმდენი ქართველია უკვე ტოლვილი და იმდენი უცხოელია ტოლვილი ევროპაში რომ ქვეყანა თითქმის აღარ იღებს ამ ტოლვილებს. აი ეს არის საქმე, მაგრამ ის თავშესაფარს ოიცხოვენ, შეიძლება სამი თვე გაგაჩეროს ერთი თვე და მერე დეპორტი გაგიკეთოს და ვალებს რო იღებენ და ბინებდებენ ისიც სამუდამოდ დაკარგონ. ეს უკვე წლების წინ ჩამოსულ ემიგრაციაზე ვლაპარაკობ, მე თორე ეხლა არის ძალიან მასობრივად ცუდი სიტუაცია. მე გამანადე ერთი შეკითხვა კიდევ. აი როგორ არის, აი მაგ ჰოლანდიაში განსაკუთრებით არის ეს ერთსქესიანი ქორწინეები, ჰომოსექსუალები მართლაც ასეა? თქვენ წარმოიდგინეთ, ჰოლანდიაში არის ეს დაკანონებული, მაგრამ არც ერთი ჰოლანდიელი არ იგულისხმოთ, ამბობენ ჰოლანდია არის, არც ვერც ერთ ჰოლანდიელს ვერ ნახავთ ნარკომანს, მიუხედავად იმისა, რომ ლეგალიზაცია არის მარიხუანის, არის ბოდიშით პროსტიტუცია დაკანონებული, არის ერთქესიან, ვერც ერთ ჰოლანდიას ვერ ნახავ პუტიმ სპეციალური წითელი ფანარებში მდგომ, ვერც ერთ ჰოლანდიას ვერ ნახავ ნარკომანს, ვერც ერთ ჰოლანდიას ვერ ნახავ თითქმის ჰომოსექსუალს, იმიტომ რომ აქ უმრავლესობა გათვლილი არის ტურისტებზე. ჩამოდიან უცხოელები და ვისაც სულ ქვეყანა იბარებს, ერთქესიანთა ქორწინება ნამდვილად არის ეგ. იმარ აღარ როგორ აღარ ამობენ ხოლმე რომ აი ქალაქის მერია ის იქ ერთქესიანთა ქორწინებია თვითონ ჰოლანდიელთა შორის და კანონებს იღებენ და სხვა და სულ ასე ტურისტები. არა, დაკანონებულია, თუ აქვს ვინმე სურვილი, რა თქმა უნდა. მე ამას გეუბნები და სულ ასე იავარდებით, არ ამგონია ყველაფერი მაგ იყოს. არა, თვითონ ჰოლანდიელები არ არიან ასეთები. აი თქვენ წარმოიდგინეთ, თვითონ ხალხი კანონი კი არა კანონებული, მაგრამ არ არიან. ის ვინ მოითხოვა მაშინ ერთი ამბავი რო არის გაზეთებში საცხოვრობ ჰოლანდიელებში და მაშინ რომ აი მოითხოვეს თვითონ ჰოლანდიელები არიან ქალაქში მერები, სხვა სხვა თანამდებობი უჭირავთ, როგორ არ არის? ამ ქვეყანაში არის სრული თავისუფლება. ერთქესიანთა ქორწინებაც არის კიდე გიხარ დაკანონებული, მარიხუანას ლეგალიზაციაც და ყველაფერი არის თავისუფალი, მაგრამ თვითონ ხალხი არ მიუჭვის ამისკენ, არც ნახავთ ბევრ დაქორწინებულ ჰომოსექსუალებს, მით უმეტეს ჰოლანდიელებს, არც ნარკომანი არ არსებობს აქ არავინ, არავინ მე რამდენი ოჯახს ვისნობ და თითქოს სულ ჰოლანდიელებთან ვარ, მე არავინ მინახია ვინმე ან მარიხუანას ეწეოდეს, ან ჰომოსექსუალი იყოს და ან კიდე პროსტიტუციას ეწეოდეს. კანდიდატო, მე უფრო ვღელავ ჩვენს ბავშვებზე, ბავშვები რომლებიც იზრდებიან, ქართველი ბავშვები ჰოლანდიაში. აი ამ მოზარდებს, სრულწლოვანებს რა განწყობები აქვთ? წამოვლენ სამშობლოში, დაბრუნდებიან პერსპექტივაში? არა, დღეს ნახვა რა საკროლი. აი თქვენ როგორ სულ ვეუბნები, მე ჩემ ეჯახს მაგალითზე გეტყვით, რომ უნდა დავბრუნდეთ საქართველოში. მე აუცილებლად დავბრუნდები, მთელი ცხოვრება აქ ვარ, გავჩერდები. ამ ეტაპზე არ გულისხმობ, ალბათ მომავალში და ჩემი შვილი ისე გაიზარდა და 2 წლის უკან პირველად იყო საქართველოში ჩამოსული. შარშან მეორე და ეხლა სურვილიც აღარ აქვს, საერთოდ ცხოვრების კი არა, სტუმრად წამოსვლისაც და რო ვეკითხები, რატომ თქვენ თვითონ იცით რა სიტუაცია საქართველოში? აღარ უნდა მომავალი თაობას, ალბათ ვფიქრობ, თუ ესე წავიდა ჩვენ ქვეყანაში ცხოვრება არ დაბრუნდებიან, პირიქით უნდა მოდიოდეს. აღარ უნდა გაბანადო, აღარ უნდა კი არ არის მარტო ადამიანი, სადაც დაიბადება და გაიზრდება, მე ის ადგილი ვაჟამშაველს აქვს ასეთი ნათქვამი, შესანიშნავი კოსმოპოლიტიზმი თუ პატრიოტიზმი, ასეთი სტატია აქვს და იქ არის ნათქვამი. ადამიანიო, სადაც დაიბადება და პირველ ნაბიჯებს გააკეთებს აკვენდანო, ის ადგილი უყვარს ყველაზე მეტათო. თუ ვინმე იმას იტყვის, რომ ყველა ერი ერთად მიყვარსო, ან ჭკუა ნაკლებია და ან პარტიის რომელიმე პროგრამით არის ხელფეხ შემოწმებული. მე მთელი ცხოვრება ნამდვილად ვერ გავჩერდები აქ, აუცილებლად დავბრუნდები მომავალში. ხო, მაგრამ ბავშვებს გავუჭირდება, ბავშვებს სამუშაო. ბავშვი ჩემი შვილი, მიუხედავად იმისა, საქართველოში დაიბადა და არც ისე ძალიან პატარა არ იყო, 7 წლის იყო, რომ აქეთ წამოვიდა, ეხლა 22 წლის ბიჭი არის. მიუხედავად მაგისა, მაინც ვერ ვიცხოვრებ დედა იქო, არ შემიძლია ოჯახს. რატო ვერ იცხოვრებ? მაგას გეუბნები. მითulis გარკვეულ მიზეზებს, რატო ვერ იცხოვრებ? ეს ჩვენი
პრობლემებიდან გამომდინარეა და ვიმედოვნებ რომ ყველაფერი ეს დაალაგდება და ჩვენი შვილები წამოვლენ და მე ვფიქრობ რომ ასეთი კაცები არ უნდა გვინდა ჩვენ გადაცემა ეხლა მასი ადგილს ვამთავრებ და ერთი მინდა რომ კაბატონ ნატო და ყველას გასაგონად დავით გურამიშვილი ეს ჩვენი უდიდესი პოეტი ქართველი წერდა ზუბოვკიდან საქართველოს ზახებ ასეთი ლექსი აქვს სახით სიტყვა შენიერო სხიო მზეთა მზისახეო ვერძებე და შენი მსგავსი მიაკ ვერცა და მახეო ბატონო ანზორ ჩვენ ვეღარ ვასწრებთ უკვე ვასრულებთ გადაცემას ძალიან დიდი მადლობა ქაბატონ ნატოს უნდა დავემშვიდო და გაიგოდე როცა გადავიშვიდო მოკვდე შენ კერც დამარხეო აი ეს არის თავარი ქაბატონ ნატო უნდა დაგემშვიდობოთ შვიდობა გისურვოთ წარმატებები და საქართველოსში მალე დაბრუნება ჩვენ ჰოლანდიიდან ყველა ქართველს უსურვებ ამას ჩვენ თანამემამულე ქაბატონ ნატო ჩადუნელი გვერთვებოდა და დავასრულოთ ბატონო ანზორეს გადაცემა, მაგრამ ჩვენ ამ თემას აუძლებთ სხვა გადაცემებშიც დაუბრუნდებით ძალიან დაგღალეთ, იმიტომ რომ ძალიან აქტიური ყო დღეს მსვენელი და ჩანს რამდენად პრობლემური და მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს საკითხი. უნდა დავასრულოთ გადაცემა და ჩვენ მსვენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დემოგრაფი, სოციოლოგიური მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ანზორ თოთაძე, ეკონომიკური მეცნიერებათა დოქტორი უკაცრავად და ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1G და გავკავშირდით გაგვიზიაროთ თქვენი შენიშვნები და წინადადებები გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი, მიმართულების პროდიუსერი ნათი არულაძე, წამყვანი იამახარაძე, გემშვიდობებით. Маршрутები